ელექტრონიკული მოწამვლის ამ ყველა ნივთიერების, რომელიც გამოიყენება დღეს. მაგრამ ტრანსაქციების ისეთ ინდივიდუალური დაცვა, რომელიც შეიძლება ნივთიერებები პირადი გამოყენების თვალსაზრისით, ოდესაც წარმოავს თან ჩანსეს. აი ამიტომ თქვენი მოვალეობა დაცული პირადი დაცვის საშუალებები არ იქნება გამოყენებული და როგორც ჩვენი მონიტორინგის ჯგუფის ერთ-ერთ მნიშვნელოვან მუშაობის მიზანს წარმოადგენს მოსახლეობის ჯანმრთელობის მდგომარეობის შეფასება და დასაქმებულ პირთა ჯანმრთელობის მდგომარეობის შეფასება. გარდა ამისა, ჩვენ ვაგორდებით და ვსწავლობთ პირადი ჰიგიენის დაცვას, უსაფრთხოების წესების დაცვას, ამ მხრივ საუკეთესო მაჩვენებლები გვაქვს. ძალიან მკაცრად არის დაცული შესხურების და გაფრქვევის ის წესები, რომელიც ექვემდებარება მონიტორინგს.